მოგესალმებით უბრალოდ მოყოლებული ეს არის გიორგი ჯიჯი, მე კი შემოგთავაზებ დღეს Brawl Stars ვიდეოს გავხსნით unboxing-ს. დავიწყოთ, go. 4 შელი, ბალი 4 და 1 win tickets. რაც არ ვიცი რა არის. დავაი. PowerPoint 4 ნითა, El Primo 6. შემდეგი 16 coins-ი, ნიტა 5, Colti 25. შემდეგი 17 coins-ი, Colti 5, შელი 10 და 200 token დუბლი კარგია ძალიან. შემდეგი 15 coins-ი, PowerPoint-ი, ბალი 5, PowerPoint-ი, El Firmo 10 და 2 ბონუს event tickets-ი ძალიან კარგი. და შემდეგი ამაში არ ვიცი რა მოდის. 35 coins-ი, შელი 14, ნიტა 20 და პოკო. ვაუ. ძალიან კარგი. გავხსენით ახალი. ძალიან კარგია. მოკლედ სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.